გამარჯობა, დღეს დედაჩემს ვაცმევთ ჩემი გემოვნებით. რატო გადაწყვიტე? ეგრე მინდა და მაგიტო. არ მინდა, შვილო, დაღლილი ვარ. მე ვარ ჯენზი. მე მილენიალი. ძალიან მაგარი მილენიალი ვარ თვითონ. მე ჯენზის. დედაჩემს, რა თქმა უნდა, ჩემ ტანსმელები არასდროს არ მოწონს. არა, იტყუები. ყოველთვის მიწუნებს. არა, შვილო, მე მუქრებოდა გადაგიყრიო. არა, დედა, მომწონს. საერთოდ არ მოწონს და დღეს ჩავაცმოთ ისე, როგორც მე მინდა. არა, ქეთო, მომწონს, მაგრამ პირველი ჩავაცვამ ჩემს საყვარელ შარვალს, რომელიც ძალიან მიყვარს. შენ გეუბნები და რა სიცილია? გავაგრძელოთ. შემდეგი არის ეს პერანგი, რომელიც მე ავურჩიე, ცოტა დაკუჭულია, მაგრამ არა უშავს. ქეთო, შენ გააუთოებ, შვილო? შემდეგი ეხ ჩავაცვათ ტყავის ჟაკეტი. ტყავის ჟაკეტი? ჟაკეტი, რა ქვია? ანუ ტყავის ჟაკეტი? ქურთუკი. ანუ თუ გინდა იყოს ჟაკეტი, შვილო, შენი დაბადების დღე მოდის და იყოს ტყავის ჟაკეტი. Happy birthday. ჩავაცვი. შემდეგი არის აქსესუარები. შემდეგი უნდა გავუკეთოთ ძალიან ბევრი ბეჭედი, იმიტომ რომ ჩვენ ჯენზის გვიყვარს ბეჭდები. მე მგონი ძალიან კაია, ბეჭდებიც მაქვს. სათვალე? ერთად ძალიან მაგარი ვარ, ძალიან მაგარი სტილი მაქვს და ძალიან მაგარი დედა მყავს. ანუ არა. არ მომწონს, არ გათიშო რა. გთხოვ. I got love.